დღეს ძველით ახალი წლის ღამეს გრანდიოზული კონცერტი გეგმება გუდაურში. ნიაზ დიასამიძე და მისი ბენდი მსმენელების განწყობაზე ორსაათიანი კონცერტის განმავლობაში იზრუნებენ. ღონისძიებაზე ცეცხლოვანი შოუ და მოძრაობის თეატრის პერფორმანსები იქნება წარმოდგენილი. კონცერტი პირველი საბაგიროს დასაწყისში 11 საათზე დაიწყება თბილისის მერიის ორგანიზებით საახალწლო კვირეული ხვალ უკვე ელექტრონული მუსიკის მოყვარულებისათვის სპეციალური კონცერტით გაგრძელდება. კონცერტს გამართავს მომღერალი სოფო ვილიც. გუდაური მოგეხსენებათ წელს განსაკუთრებულად ბევრი სიახლით არის გამორჩეული სხვადასხვა კურორტებისაგან, განსაკუთრებულად ბევრი რამ გაკეთდა იქ იმისათვის, რომ შეიქმნას არაჩვეულებრივი საკურორტო პირობები და სწორედ ამისთვის შევარჩიეთ გუდაურში, რომ შევხვდეთ ძველს ახალ წელს მუსიკოსებთან, ხელოვანებთან ერთად. ხვალინდელი კონცერტი ჩემთვის და ჩემი ჯგუფისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უკვე 4 თვე ვმუშაობთ, ასე ვთქვათ, პირველ ალბომზე, რომლის პროგრამაც ჯერ არსად არ დაგვიკრავს.